სამხედრო პოლიციის ყოფილ ხელმძღვანელს მეგის ქარდავას კიდევ ერთ ბრალდებას წაუყენებენ, როგორც მთავარი პროკურორის საგანძღვაობასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა. ფატმა პაიჭაძემ განაცხადა, მიმდინარეობს გამოძიება სამხედრო პოლიციის მაღალჩინოსნების მხრიდან. გალის რაიონში მცხოვრები მოქალაქის მიმართ განხორციელებული არა ადამიანური მოპყრობის ფაქტზე. სამსახურებრივი უფლება მოსილების გადამეტება თავისუფლების უკანონო აკვეთა. ამ ბრალდებით სამხედრო პოლიციის ექვს მაღალჩინოსანს ბრალი უკვე წარედგინა. ხუთი მათგანი კი დაკავებულია პაიჭაძის თქმით მთავარმა პროკურატურამ. სასამართლოს უკვე მიმართა შუამდგომლობით დანაშაულში მონაწილე პირების მიმართ აღკვეთის ღონისძიების შეფარდების თაობაზე. რაც შეეხება მეგის ქარდავას, მას ბრალი უახლოეს პერიოდში წარედგინება. მეგის ქარდავა, თორნიკე გუნავა, ალექსანდრე კუჭუაშვილი, მერაბ მეტრეველი, მამუკა წურწუმია, გიორგი სამუშია, კოხტა კოდუა და სხვები ხელბორკილებით საწევრის სახელურზე მიბმულ ქუჩებს სცემდნენ, ემუქრებოდნენ გაუპატიურებით და აიძულებდნენ ეღიარებინა რუსების დავალებით ფულის სანაცვლოდ ზუგდიდში ბომბის გადმოტანა და შპიონაში იმ პირების დადანაშაულება, რომლებსაც თავად დაუსახელებდნენ. 2012 წლის 25 ივლისს ზემოხსენებულმა პირმა მოახერხა ხელბორკილებისაგან გათავისუფლება და სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის ნომერ 302 ოთახის ფანჯრიდან გადახტა. ჩადენილი დანაშაულის დაფარვის მიზნით ქარდავას დავალებით სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა გჩ გადაიყვანეს გორში და სამხედრო ჰოსპიტალში გამოგონილი ფსევდონიმით მოათავსეს, სადაც ის 2012 წლის 25 ივლისიდან 8 აგვისტომდე საწოლზე ხელბორკილით მიბმული ჰყავდათ.